მოგესალმებით, მეგობრებო. ბოდიშ ვიხდი, რომ ასეთ მაღალ პოზიციაზე ვდგავარ. ჩემთვის უჩვეულოა ეს თემა, რომელსაც ჩვენ ახლა ვეხებით. ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, ჩემი კომპეტენცია შეზღუდულია. ეს არის საკაცობრიო საკითხი, პრობლემა. მაგრამ მადენადაც ჩვენ ადამიანები ვართ და გვიფიქრია ადამიანობაზე, ჩვენ თავზე საკუთარი გამოცდილებით, წაკითხულით, ფილოსოფია იქნება თუ მხატვრული ნაწარმოები თუ კინოფილმი. განსაკუთრებით ბოლო ხანებში კინოფილმებში ეს პრობლემა, ადამიანობის პრობლემა, საერთოდ ზოგადად. მაგრამ მეცნიერება სჭირდება, ახლა მე ადამიანობის მეცნიერებაში თავს ვერ დავდებ, რა თქმა უნდა, მაგრამ ვამბობ, რომ მეცნიერება სჭირდება დეფინიციები, განსაზღვრებები. თუ რა არის ადამიანი, ეს საბოლოო განსაზღვრება ამისი არ არის მიღებული. ჩვენ რამდენი ხანია უკვე ადამიანები ვართ, აგერ მე შევასრულე რამდენიმე ათეული წელიწადი, თქვენს გისურვებთ მრავალ წელიწადზე და დღეგრძელობას, და კიდევ გამოცდილება ჩვენ იცით კაცობრიობის. წერილობითი ძეგლები მოსულია მეოთხე დაახლოებით ათასწლეულიდან, უკვე წერილობითი ადამიანების პრობლემას ეხება ეს. აი, უპირველესი ძეგლი, სადაც ადამიანის პრობლემა დასმული ძალიან მწვავედ, ეს არის ასურულ ბაბილონური, იცით ალბათ, ეს გილგამეშის ეპოსი, რომელიც დაახლოებით 1000-1500 წლის მანძილზე მუშავდებოდა, იწერებოდა, სხვადასხვა ვარიანტები იქნებოდა, სხვადასხვა ენებზე ითარგმნებოდა. ეს ტექსტი შეიქმნა ასურულ ბაბილონურ ენაზე, შემდეგ ითარგმნა ხეთურ ენაზე, ითარგმნა, თქვენ იცით, ეს ძველი ენებია, უგარიტულ ენაზე ითარგმნა. და თანამედროვე ცივილიზაციისთვის მას მე ვერ ვიტყვი, რომ რაღაც როლი შეესრულებინოს, იმიტომ რომ ეს არის ნამარხი ლიტერატურა. მე-19 საუკუნის ბოლოს აღმოჩნდა ეს. მანამდე უჩინარი იყო და არანაირი ცოდა, ამიტომ მას წვლილი არ მიუღია თანამედროვე ცივილიზაციის, თანამედროვე ადამიანობის ჩამოყალიბებაში. მაგრამ მისმა პრობლემმა, რაც იყო დასმული, ეგზისტენციალური პრობლემმა, საერთოდ ადამიანის ურთიერთობა საზოგადოებასთან, სამყაროსთან, ბუნებასთან, აი ეს ყველაფერი არის ეგზისტენციალური საკითხები, ან ადამიანის არსებობას და მის ყოფიერებას შეეხება. ამან ყველაფერმა თავი ამოყო ევროპაში. თქვენ წარმოიდგინეთ, აი ფაუსტური პარადიგმა არსებობს, ფაუსტური ტიპი არსებობს ახალ ევროპაში. ეს მარტო ვაკაკუნები გონდი რაღაცას, მარტო გოეთესთან არ არის დაკავშირებული. ფაუსტური პიროვნება ნიშნავს მეძიებელ პიროვნებას, რომელიც ეძებს, არ არის კმაყოფილი თავისთავით, არ არის კმაყოფილი იმ ცოდნით, რომელსაც ის იღებს თავის თანამედროვეობაში. მაგრამ უნდა გითხრა თავიდანვე, მე ამაზე გვექნება ლაპარაკი, რომ ადამიანი არასოდეს არ არის კმაყოფილი თავისთავით. ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანი გრძნობს, რომ მასში არის უფრო მეტი, ვიდრე ის თავისთავს გრძნობს, ვიდრე თავისთავს ავლენს. ამიტომ ყოველთვის პასუხისმგებელია თავისთავის წინაშე. არ არის კმაყოფილი ის, მუდამ მდურავია თავისთავისა. და ეს ძალიან ძველი მოტივია თავისთავის მდურვისა. მაგალითად, ეგვიპტეში იყო ტექსტი შესანიშნავი ადამიანისა და მისი სულის გასაუბრება, როგორ კიცხავენ ერთმანეთს, როგორ იცავს ადამიანი თავს თავისი სულისაგან, რომელიც მას უამრავ რამეს დასწამებს, ან რა ვიცი, სწორად საყვედურობს. აი ესეთი მოტივები ძველ ლიტერატურაში არსებობდა. და შემდეგ ახალ სამყაროში ამან ძაიღო მწვავე შედეგები მიიღო. და ეხლა ფაუსტურ ასე ლაპარაკობი, ჩვენ ფაუსტურ ტიპის ადამიანზე. აი ესა გილგამეში არის პირველი ფაუსტური ადამიანი. როდის? მესამე ათასწლეულში. აი ადამიანმა აი ასეთი რამ წარმოაჩინა. მაგრამ ეხლა ამაზე არ გვექნება ლაპარაკი. ცხადია, ისე შეიძლება ჩვენ როგორც დამოწმება ისე მოვიტანოთ ნიქიდან რაიმე ზოგიერთი დეტალი და ზოგიერთი ეპიზოდი. ახლა რომ ვთქვათ, რა არის ადამიანი, თავდაპირველად უნდა ვთქვა, და ჩვენ ადამიანები ვართ, მაგრამ ვინა ვართ ჩვენ? რა გამზომილებაში ვცხოვრობ ჩვენ? აი თქვენ ალბათ სკოლაში, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში მე ვსწავლობდი სკოლაში, ჩემში როცა ვსწავლობდი, მაშინ იყო მიღებული სხვადასხვა ჰომოების შესახებ საუბარი. ჰომო, ჩვენ ვიცით, ჰომო საპიენს, რა დღეს ცნობილია, რომ ჩვენ ეკუთვნით ჰომო საპიენს, საპიენსის ჯის ადამიანებს, მოაზროვნე ადამიანს.
Da garda am homo sapiensisa, kide mravali homoebi arsebobs, anu adamiani svadasva ganzomilebebi. Magalitat aris homo faber, chven vitsit, es latinuri sitqvebi ara, homo faber nishnobs, rogorc tarmden yaragis mketebeli adamiani, ro adamian sheuzle yaragi aketos. Magalitat arkeologur penashi aris raga tsatsvetebuli kva. Adamiyen meşhiyamıştı. Arkeologlar romes bunu biliyor. Çatıvete bir ara bilsek rahat. Adamiyen mi monatçılığı var mı iyi var mı işi? Ay adamiyen mi gayet eter rahat. Kargi magram. Şimdi marto eser ara bilsek marisi. Adamiyen yarış asıb metkali arsıba. Homo loquens şeyli bahse davar patmas. Adamiyen yar erta derti arsıba romel is metkali. Şeyli bah adamiyen skondes artme uli metkali bir sunari. Niçi? Daba debidan aş şimdi zayırtas. Magram zogadat adamiyen yarış metkali sunari skone adamiyen. Şemdek, adamiyani aris hopir da pirtkvat ez, adamiyani moraluri arseba, homo moralis. Homo moralis nişnavs imas, rom adamiyan sheuzlia tavisav shekhedos garedan, rom sheapatsos tavisi sakcieli, tavisi sitqvebi, tavisi tsxovreba mtlianat. Şöyle ama gayrısın o savcı zorluyordu sakciyle, o meyve savcı zorladı mas miyacında gümrobat, daha işte grifse olup medebat, gayrısın o sesde, sırtçıyı sakan daha iyi olas, katı tildes, adamya sol, adamya şey uzuluyor ki, arsız olup solayla bir zagle bir, onu tabi çabuğuna ben davasa, magram esas zagle bir sakit kıyıda, şina uğrı solayla bir sakit de sua sakit kıyı. Esen ifru aklı sarıyan adamya şöyle bayit kasım, adamya iskvali mat ziyaris. Ay adamın serseri, çünkü homo moralis şu da gözde mi oldu da aklı bitiyor. Erteli daha hassiyete adamın serseri sorum. Robert Mertma şek na samkaroshi adamiyani da adamiyani adamiyan utkrarom şen ga adamiyan urem teli samkaro. Robert Smeşen şenşi kutis hati çau devi. Aslında şen bu ne başım ne çadu adamiyani hati. Ay aslında tez bu ne başı ama sakedim. Sademin de şina uyu çöllebi. Ez zaten turli sakitxia, ez ramo işin aur adamiyan mes xolebi tu xolebi tuton mividen adamiyan stan ristvis, magret haris etnologiya shase tvalsazris romesats viziereb darcheliba argaiziaros dero sagiazdia rom adamiyanma ki ar tsamoiqones xolebi gareuli nakhiridan arme tuton xolebi mividnen adamiyantan igznes ragas siakhlobi adamiyantan mividen akhla irmebi ro chamodian khome tis zamtarshi Glebit şeyliba modiyodne. Magram o, ratomgats moxta ise de gauçxoeba adamianebsa da tsxovelur samqaro shoris rom aes zveli aes eti urtiertoba dakargulia. Tumtsa ay akhla tkvan khalo videoebs uqurebt kholme kholo ra rogor ikchevian tsxovelebi svadasva jishis tatsebeli da shinauri iseti tsxovelebi tvinieri tsxovelebi rogor eguebian ertmanets. Zalyan khshilia shemtkhvebi. Magram amas tavi davanobt ekhla amaze ara ilabaraki. Ay sitçülüz gznoba. Ertaderti arseba romesats ma aks sitçülüz gznoba da sitçülüz saydumlo icis man. Zerti es homo moralis kedi sva sakitxia, adamiani gznobs rom mashi kidev aris ragas arseba romesats sheuzlia mas zedamkhvdeloba rom gakitskhos igi. Romesats chven chertavs kitskhavt, chvenshi uki ori adamiania. Arsebobs dialogi, dialogi midinareobs mesa da meore mes shoris, romelits chemi sapirispiroa, sagot alter egos ro utsodeben. Oy, oy. Khor davardi qolopheri. Ara, tsamia khol. Kho. Ha tüniyere tükne bir de ars arapesa şey var ki o kadar sıvı buluş fıktım. Nasıl da var dersin
ადამიანი შეიძლება არ იყოს იარაღის კეთებელი. Მაგრამ თუ ადამიანი შეიძლება არის ის ალტერ ეგო, რაც თქვიმე, ის არ არის სრულყოფილი ადამიანი. Შეიძლება ადამიანი აკეთებს ბევრ რამეს მიახციოს, მაგრამ ის მორალური ასპექტი, რომელსაც მე ხლავ ლაპარაკობ, რომელიც მაიც უფრო სიღრმისკენ გვიხმობს ჩვენ ადამიანის ბუნებაში, აი ეს თუ არ არსებობს, მაშინ ადამიანს ნაკლებად შეიძლება დაერქვას ადამიანი თავისი სრულყოფილი დეფინიციით. ახლა ის როთქვი რომ ჰომო საპიენს ბრძენი, საპიენს ნიშნავს ბრძენს, გონიერს, ესე ადამიანს გონიერება აქვს. შემდეგ არ არის საკმარისი რომ ადამიანი არ მორალური არსება. ეს ისევ მაინც ადამიანურ სფეროში ტრიალებს ეს ყველაფერი. მაინც ის ალტერ ეგო, მაინც ადამიანურია. და ეს ყველა შეუძლია შეამჩნიოს თავის თავში, თუ მას სჭირდება დაფიქრება და თუ რაღაცამ დააფიქრა რაღაც გარეშე შემთხვევამ ან მისმა რაღაცმა საქციელმა. კიდევ რაღაც ბევრი ჰომოები არსებობს, მაგრამ ამაზე არ ვილაპარაკებ ჩვენ. არ დავაწყიმონებთ ამას. ჰომო ლუდენს არსებობს ასეთი წიგნიც არსებობს ერთი ჰოლანდიელი ავტორის ჰომო ლუდენ მოთამაშე ადამიანი. მაგრამ ეს შეიძლება ითქვას, რომ მაინდამაინც არ არის ადამიანისთვის დამახასიათებელი, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ გარეული ცხოველები, შინაური ცხოველები თამაშობენ. ერთმანეთს ეპაექრებიან, ერთმანეთს ეჯიბრებიან და ეს თამაშის ხელოვნება მათშიც არის განვითარებული, გარდა იმისა, რომ ისინი იბრძვიან არსებობისათვის, ეს არის მთავარი მათთვის. მაგრამ თამაში რისთვის ჭირდებათ მათ? არაფრისთვის არ ჭირდებათ, თითქოს. თამაში შეიძლება ჭირდებოდეთ იმისათვის, რომ ემზადებოდნენ ნადირის მოსაპოვებლად, მოსანადირებლად, ეს იყოს რეპეტიცია იმისათვის, რომ შემდეგ სასიცოცხლო არსებობისათვის იბრძოლოს. მაგრამ მაინც მე ვფიქრობ, რომ ეს მაინც ერთი თავისუფალი ქმედება მათი მხრიდან, რომელიც არ არის განსაზღვრული აი ბუნებრივი მოთხოვნილებით. არის მოთხოვნილება ისეთი, დავარქოთ ამას, როგორც ადამიანს აქვს არტისტული მოთხოვნილება. ყველა ადამიანი არტისტია, გარდა იმისა, რომ იგი სერიოზულად რაღაცას აკეთებს, მაშინ არის მოთხოვნილება, რომ რაღაც ითამაშოს. ყველა ადამიანს ახასიათებს ეს თამაშის სტიქია და ამაში არის ჩართული, და ცუდი არ არის, დანიშნულია. ეს ჰომო ლუდენს, კი ბატონო, კარგი. მაგრამ რაც თავარია, ყველაზე უფრო მაღალი საფეხური ადამიანის არის ჰომო რელიგიოზუს, ანუ რელიგიური ადამიანი. ეს იმას ნიშნავს, რომ განსხვავებით ჰომო ფაბერისა, რომელიც აკეთებს, სულა ჭირდება მას რაღაცა ინსტანცია, რომ შეიძლება რასაც აკეთებს, ის სხვების დასანახად აკეთებს, სხვების მოსაწონად აკეთებს, მაინც ტრიალებს თავის ადამიანურ სფეროში. ასევე ჰომო მორალის ადამიანის სფეროში ტრიალებს ეს მორალური ადამიანი. იგი არაკეთილ საქციელს არ ჩადის ან სიცხვილის გამო, ან პასუხისგებლობის გამო თავის წინაშე. მაინც ჩვენ ტრიალებთ ადამიანურ სფეროში, შორს არ მივდივართ, გარეთ არ გავდივართ, მაგრამ რაც შეეხება ასპექტს ადამიანში, ჰომო რელიგიოზუსის, ანუ რელიგიური ადამიანის ასპექტს, ეს უკვე ძალიან მაღალი რანგი. ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანს შეუძლია აღიაროს, დაინახოს თავის თავზე მაღალი არსება, ადამიანურზე უფრო ზე ადამიანური არსება, რომელიც მას უთვალთვალებს და ზემოდან უყურებს. ეს არის ძალიან მაღალი რეგისტრი ადამიანისა და თუ ადამიანს აქვს ჰომო რელიგიოზუს თვისებები, ის უფრო მაღალია ვიდრე ჰომო მორალის და საერთოდ უფრო მაღალი რანგის ადამიანია. და არ არსებობს ხოლმე ლიტერატურა, ხო ვიცით ჩვენ, და იქ მორალური სახე ჩანს ადამიანის, ადამიანი როგორც კეთებელი ჩანს, რო აკეთებს რაღაცას, ადამიანი ჩანს როგორც ბრძენი, მიდრო სიბრძნის ლიტერატურა არსებობს თავიდანვე, გითხარით, მესამე ათასწლეულიდან მომდინარეობს, მაგრამ არ არსებობს საზოგადოება, სადაც არ იყოს რელიგიური ცნებები. ურელიგიო საზოგადოება საერთოდ არ არსებობს ქვეყნიერებაზე. შეიძლება დამწერლობით არ იყოს ეს შემორჩენილი, მაგრამ არქეოლოგიური ფენაში არ აღმოჩენილი სხვადასხვა ნივთები, რომლებიც არ არის დანიშნულების იმ დანიშნულებით, რომ რაღაცა საზდო მოიპოვოს ან იარაღი არ არის, არის საკულტო ნივთებია, რაღაც ქანდაკებებია, რომელიც რაღაცას გამოხატავს, რომლის მიცდომა ჩვენ არ შეგვიძლია, თუმცა მეცნიერება ცდილობს აი ამ ნამარხი საგნების საშუალებით განსაზღვროს მათი რელიგიური მწამსი. მაგრამ მთავარი ის არის, რომ ადამიანი რელიგიური არსება, რომ ადამიანს შეუძლია, ეს არის ერთადერთი არსება მთელს ქვეყნიერებაზე, უამრავი არსებები არსებობენ, ხო? ანგელოსიც კი, თქვენ წარმოიდგინეთ,
ვერ ვიტყვით რომ ის არის იარაღის კეთებელი, ვერ ვიტყვით რომ ის არის ბრძენი, ადამიანური თვალსაზრისით ან მორალური თვალსაზრისით არის ანგელოსი არის ესეთი არსება, რომელიც განსაზღვრა ჩვენ არ შეგვიძლია. Ჩვენ არ შეგვიძლია ვილაპარაკოთ ანგელოსის რელიგიაზე. მიხედავთ იმისა, რომ ანგელოსი ვიცით რომ არის ღვთისმსახურია და აი როგორც ესაიას წინასწარმეტყველებაში წერია იქ ესაიამ რომ იხილა ღვთის ტაძარი მთაში და წმინდა არც ანგელოსები რომ გაიძახდნენ ეს ანგელოსების ლიტურგია იყო ცხადი ახმად რელიგია დასაგებია მაგრამ მათი რელიგია არის ესე ბუნებრივად მოცემული მათ დაბადებაშია უკვე მოცემული ეს მათ რელიგია მაგრამ ადამიანი ყველაფერ ამას იპოვებს ადამიანის ბუნებაში არის ეს მაგრამ ადამიანმა ეს უნდა განახორციელოს არ უნდა ჩაკლასოს და არის საზოგადოებები ჩვენს მოსწრებყოფილად ამ საზოგადოებებში სადაც რელიგია უკანა პლანზე იყო გადაწეული მიუხედავად იმისა რომ მართლა იდევნებოდა ჩვენ ვიცით ტოტალური დევნილების ხანა ვიცით ყველაფერი ეს მაგრამ კერები იყო და თქვენ წარმოიდგინეთ უფრო მნიშვნელოვანი უფრო საღი და უფრო გულწრფელი რელიგიური წამსის კერები ვიდრე მაშინ როდესაც რელიგია მიღებულია რელიგია სახელმწიფო რელიგიათ არის სახელმწიფო რწმენათ არის გამოცხადებული სხვა შორის ერთი მეცნიერი ლაპარაკობდა იმის შესახებ რომ ბიზანტიის ხანაში როდესაც სახელმწიფო რელიგია გახდა კონსტანტინე დიდის დროს ხომ დიდი მოვლენა იყო რომ ეკლესია კატაკომბებიდან ამოვიდა და სახელმწიფო ღირსების დონეზე ამაღლდა აი მაშინ გაჩნდაო ხალხშიო მანამდე უცნობი ტიპი მორწმუნისაო რომელიც ეკლესიაში შემოდის არამწმენით არამედ იმით რომ ამას პრივილეგიები მოსდევს აქ იმპერატორთან სიახლოვეა ეს ჩვენ ვიცით ეს დღესაც შეიძლება ეს ასე არსებობდეს ასეთი ადამიანების ტიპები რომლებიც რაღაც ანგარების გულისთვის შემოდიან ამიტომ ახლა ეს შეიძლება ძნელი ამის თქმა ყველაზე უფრო ნორმალური მდგომარეობა რელიგიისა ქრისტიანული რელიგიისა ეს ყო დევნილების ხანა როდესაც აი დევნილების ხანაში წარმოიშვა ნამდვილი ეკლესია რომელიც კატაკომბებიდან ამოსვლის შემდეგ უკვე წარმოადგენდა თავის სახეს და შეეძლოთ უკვე კონგრესი ანუ ეს კრება სოფლიო კრება მოეწყოთ აი ესა მეოთხე საუკუნეში მესამე საუკუნეში რა იყო კატაკომბებში იყო ეს ეკლესია მაგრამ აი გაძლიერდა ამ დევნილებამ გააძლიერა ეს რაც უფრო ძლიერია წინააღმდეგობა მით უფრო მეტია ამ წინააღმდეგობის ასე ვთქვათ კიდევ წინააღმდეგობა ადამიანის ხო აი ასე აი ახლა მე ჩვენ ჩამოვთვალეთ ასე ჰომოები ერთი ჰომო მეორე ჰომო მესამე ჰომო აი ბუნებისმეტყველების თვალსაზრისით თითქოს ეს ჰომოები ანუ ეს თვისებები ადამიანისა თანდათან ისტორიული პროცესში თანდათან არის შეძენილი მაგალითად ისეა წარმოდგენილი რომ ადამიანმა ჯერ ლაპარაკი არ იცოდა არაფერი არ იცოდა ლაპარაკი თუ ადამიანმა ლაპარაკი არ იცოდა მაშინ ის ბრძენიც არ ყოფილა მაშინ ის იარაღის კეთებელიც არ ყოფილა აი თავიდანვე იწყებენ ხოლმე ასე ადამიანი გაჩნდა იარაღის კეთებელი ორფეხზე დადგა ხელები გაითავისუფლა და იარაღს აკეთებს მაგრამ თუ ის ბრძენი არ არის ან თუ გონიერი არ არის როგორ შეიძლება მან იარაღი გააკეთოს ან ამ გონიერებასთან ამ სიბრძნესთან არის დაკავშირებული მეტყველების უნარიც ეს განუყოფელია დღეს მეცნიერება ეს ექსპერიმენტულად დაამტკიცა რომ ენა და აზროვნება ერთმანეთთან არის დაკავშირებული ენის გარეშე აზროვნებას არ არსებობს როდესაც ჩვენ რაღაცას ვაზროვნებთ თუ ის არ გამოვხატეთ ენით ენაში თუ არ განმოხორციელეთ დაკარგულია ის მარტო ჩვენში რჩება და რაღაცა ისეთი გაუცნობიერებელი რაღაც აზრები ტრიალებს ბრუსივით მაგრამ საჭირო ამის განხორციელება როგორც ქანდაკებას აკეთებს მოქანდაკე სადაც მაგას რაღაც წარმოდგენა აქვს თავში გაჩნდა წარმოდგენა ნახა ქვა ამ ქვის კონტურებმა მან უკარნახა მას უკარნახა რომ რაღაც აქინე შეიძლება გაკეთდეს და გამოხატავს ასაკუთარ თავს ან რაღაც იდეას გამოხატავს ამ ქანდაკებაში აი ასევია მეტყველება მეტყველება არის ანაბეჭდი აზროვნებისა გარესამყაროზე აზროვნება არ ჩანს აზრი უხილავია მაგრამ მეტყველება ხილულია ხილული იმაზეთ რომ მატერიალურია და ბგერებისგან შეძგება და ეს ბგერები ხო ვიბრაციაა და ეს ფაქტიურა შეიძლება დავინახოთ კიდეც შეიძლება კიდეც დავინახოთ ზოგიერთი აპარატით თუ მოვიგონებთ რამე აპარატს რომ ბგერების ის კარგი ეს ერთი
ამიტომ ვფიქრობ რომ აი ეს ყველაფერი რაც ჩამოთვალეთ ეს თვისებები ადამიანის ერთბაშად მიეცა ადამიანს და არა ცხოვრების პრაქტიკის შედეგად რომ ადამიანი შეიქმნა ამ იდეები დაჯილდოებული უკვე თავიდანვე იმ თავითვე და არა შემდეგ როგორც ამბობენ პრაქტიკის შედეგად შეიძინა მეტყოლება რაღაცა შემდეგ გონება განუვითარდა შემდეგ რააკენა იარაღის კეთება დაიწყო რაღაცა შემდეგ კიდე მორალური საკითხებით და ჩაფიქრდა მორალური სახე მიიღო გამოიკვეთა შემდეგ რელიგია დაიბადა პრაქტიკის შედეგად შეუძლებელია ასეთ რამების მიღწევა უფრო სწორედ ამუნარების შეძენა შეიძლება პრაქტიკის შედეგად ჩემი მეტყოლება უფრო ასე და ისე გავხადა უფრო გარკვეული უფრო წონადი უფრო როგორ გითხრათ უფრო ისეთი დეტალური რომ ისეთი ნიუანსები იქნას გამოხატული არზონება გავწაფო ავიდე კანტის გონების კრიტიკამდე რომ კანტის გონების კრიტიკა ეს ნაწარმოები თავისთავად ხელოვნების ნიმუშია ის ხო ეს არის გონების ტრიუმფია კონსორია ამას იზიარებ არ იზიარებ ა მნიშვნელობა არ აქვს მაგრამ ახლა კანტი ავიღე თორე უამრავით უგინდათ ავგუსტინი ავიღოთ რა ვიცი მათი აზროვნება არის უზარმაზარ ეს შეიძლება პრაქტიკის შედეგად თანდათან ნელ-ნელა ახალ-ახალი პრობლემები გაჩნდეს იმ პრობლემებს ახალი გამოხატულება დაჭირდეს ახალი სიტყვები გაჩნდეს მაგრამ ეს თვითონ ნიჭი და უნარი შეუძლებელია რომ პრაქტიკის შედეგად ადამიანს მიეცეს ასე რომ ადამიანს რო შეიქმნა მთლიანად შეიქმნა აი ამ თვისებებთან ერთად. ახლა გამოცხადებულია ეს ამ ლექციის სათაურია პიროვნების პრობლემა. რა ურთიერთობა ადამიანსა და პიროვნებას შორის? თუ ზოგადად ვიტყვით ადამიანი, ადამიანის სხვადასხვა განზომილება არსებობს. ადამიანი შეიძლება იყოს ბიოლოგიური არსება არის კიდეც და ბიოლოგია სწავლობს ამას შესანიშნავი მეცნიერება. შესანიშნავი. ამაზე უკეთესი რა არის? ისეთ სიმაღლეს მიაღწია ამ ბიოლოგიამ, რომ რა ვიცი. მაგრამ რა არის ეს ბიოლოგიური არსება არის ცხოველის? ნებისმიერი ცხოველი რა ვიღოთ, თუნდაც უმცირე უდაბლესი განვითარების ინფუზორია. ცხოველია, რომელიც სიცოცხლეს ატარებს. რა განსხვავება მას და ადამიანს შორის? ადამიანის ფიზიკური აღნაგობა, ბიოლოგიური სახე ძალიან რთულია, გასაგებია. მაგრამ განსხვავება ადამიანსა და ცხოველს შორის, ანუ სხვა არსებებს შორის, რაოდენობრივი კი არ არის, რომ ის უფრო ადამიანი უფრო რთულია, ის მარტივია, ერთუჯრედიანია. ჩვენ როცა გვინდა რომ შეურაცხყოფა მიაყენოთ ადამიანს თავისი აზროვნების გამო და ერთ უჯრედიანია ვამბობთ. ეს რაოდენობა, მე ბევრი უჯრედები მაქვს, კი ბატონო, რაოდენობა ესა, რომელიც ეს თვისებაში არ გადავიდეს. ის იმას ერთი უჯრედი აქვს. რაოდენობრივი განსხვავება ბიოლოგიურ არსებებს შორის. მაგრამ ადამიანსა და ცხოველს შორის, როგორც ადამიანს, როგორც ვიღებთ ჩვენ ადამიანის სახეს, ცნებას, არის არსებითი განსხვავება, თვისობრივი განსხვავება, ეს უკვე სხვა რაღაცა არის. რამდენიც არ უნდა ახლა დამახსენდა რომ წავიდა იქ იმაში კოსმოსში რომ წავიდა სადაა ღმერთიო სად არის ღმერთი სადა ღმერთი ადამიანი ატარებს ღმერთს და შეიძლება დაინახო ისა ვერ დაინახო ამასთან დაკავშირებით ერთი პატარა ანეკდოტი არ არის მაგრამ ის არის საინტერესო სიმპტომატურია ეს ებრაული ის არის ხასიდების ის არის ანეკდოტი ასეთი ერთი ხასიდი მოხვდა 60-ში. ხასიდი არის ერთ-ერთი სექტის მიმდევარი, საინტერესო სექტა იყო მე-17 საუკუნეში, მე-18-ში ჩამოყალიბდა. დღეს ცოტა ისეთი გადაგვარება. ძალიან ისეთი ძლიერი და ეს თალმუდის ის გაარღვია, რაც თქვა და შებოჭილობა ესა და გულის რელიგია წამოწია წინ. მოხვდა იქ 60-ში და კეთ დაინახა რომ რამდენიმე ბრძენია თავშეგნებული და ციგნებს კითხულობენ. კი, მაგრამ რა არის ეს არის 60-ო იკითხა. რა ერქვა ამას არ ვიცი ახლა. Ну, აブラამ, შენ გონია 60-ე, შენს გარეთ არისო, შენში უნდა იყოს 60-ო. ესე იგი ის ვინ შედანი, მათშია 60-ე გარედან არ ჩანს არაფერი. შეიძლება შენ ამ ჯოჯოხეთში საჩვენ ცხოვრობთ ახლა 60-ეში ცხოვრობდეს ადამიანი.
წმინდანების ცხოვრება ეს არის ფაქტიურად არა. აი მამა მეოთხე საუკუნიდან დაიწყო ეს უდაბნოში გასვლა, უდაბნოს გაკაცრიელება, ადამიანურობის შეტანა იქ, აი მის სიწმიდის შეტანა, ეშმაკების განდევნა იქიდან. ეს ყველაფერი სიმბოლური მნიშვნელობის არის და დღესაც ძალაშია ცხადია, ეს არ გაუქმებულა. ხო, აი ახლა ვნახოთ. აი ეს ბიოლოგია. რამდენჯერაც უნდა ჩაუღრმავდე ამ ბიოლოგიას. რაც არ უნდა აღმოჩენა, იქ უჯრედებია, ღეროვანი უჯრედები, საინტერესო ყველაფერი. საიდან არის წარმოშობილი ეს უჯრედი, როგორ მრავლდება, როგორ ფუნქციონირებს ესა თუ ის ორგანო. მაგრამ ადამიანს ვერ მიაგნებ აქ. აი იმ განზომილებებს, რომელიც მე ჩამოთვალე აქ, ამ განზომილებებს, ამ ბიოლოგიურ არსებაში ვერ მოძებნ. კი, ენა აქვს, რა თქმა უნდა, ცხადია, ენა აქვს. ადამიანი რო გაჩნდა, ენით გაჩნდა, ცხადია და ის ლაპარაკობს ამით. მაგრამ რომ არ ვიცოდეთ ჩვენ ადამიანის შესახებ არაფერი და რო ჩვენთვის იწყოთ უცხო ეს ადამიანი ვარსება და რაღაცა ჩონჩხი ან რაღაცა ეს თქვით ჩვენამდე მოაღწია ადამიანის ნაშთმა და ჩვენ სულ სხვა არსებები ვართ. ამ ბიოლოგიური კვლევის საშუალებით ვერაფერს ვერ მივაგნებთ ჩვენ იქ. ვერაფერს ვერ გავიგებთ. ვერ გავიგებთ იმას, რომ ეს ადამიანი იყო იარაღის კეთებელი, რომ ეს ადამიანი იყო მოაზროვნე, რომ ეს ადამიანი იყო მეტყველი, რომ ის იყო ჰომო მორალის, მით უმეტეს ამას ვერასოდეს ვერ გავიგებთ. და მით უმეტეს კიდევ, რომ ის რელიგიური არსება იყო. ამას ვერ გავიგებთ ვერასოდეს. ასე რომ არსებობს ადამიანის შესახებ ბიოლოგიური მეცნიერება, ბიოლოგიური ან ფიზიკური, შეიძლება ითქვას ანთროპოლოგია. ახლა ფიზიკური ანთროპოლოგია კიდევ ამ თავის ქალებზეა დამყარებული კიდევ და ძალიან დიდი მეცნიერებაა. ცხადია, იქ თავის ქალები იზომება, უამრავი რაღაცები ხდება აქ. მაგრამ რასკვი გვეუბნება ეს თავის ქალა? იმ თავის ქალაში არის ტვინი მოცემული. ტვინია იქ, მაგრამ ის ტვინის აღარ არის იქ, არაფერი არ არის. რა უნდა გავიგოთ ჩვენ იქიდან? რა ტვინში ავითომ ეს ყველაფერი? ძალიან რთულია. აი ერთი მეცნიერი ამბობდა, რომ ტვინში კი არ არის ის ყველაფერი, რაც ძითაც ადამიანი არა. ტვინი არის მიმღები, როგორც რადიო მიმღები არსებობს. რადიო მიმღებში ხომ არ არის ის ჰანგები, ის რეპორტაჟები, ის გადაცემები? გამოვთიშავთი, არაფერი არ არის. მასაუბრეთ, ჩავთავთ რომელიმე ტალღაზე, იქიდან მოდის. აი ადამიანის ტვინიც, ადამიანის გონება სწორედ ეს არის. მის გარეთ არის ყველაფერი და ტვინი არის რეცეპტორი, მიმღები, აი ყველაფერი იმპულსებისა, რომელიც მის გარეთ არის და ადამიანი ამას რითი ფასდება ადამიანი? რა არის გენია? გენია ის არის, რომ მის გარეშე არის რაღაც დიდი არსება, თქვათ ბჭყალებში ეს, რომელიც ამ ადამიანს აი ამ ტვინის საშუალებით განაგრძნობს და შთააგონებს, ხელოვნების ნიმუშებს აკეთებინებს, მუსიკას უქმნის. რა არის მოცარტი? საიდან? მის ტვინშია ყველაფერი ესა? ხო, აი ასე. აი ამ ბიოლოგიური შესწავლის ადამიანისა, ვერასოდეს მივაგნებთ იმას, რაც არის ადამიანში მთავარი. რა არის? რაც ახლა ჩვენი დღევანდელი შეხვედრის სათაურში იყო, ეს არის პიროვნება. ისმის საკითხი არის თუ არა ადამიანი და პიროვნება იდენტური. ადამიანი ვარ ყოველმხრივ. იარაღის გაკეთება არ შემიძლია, მაგრამ შემიძლია, გავაკეთებ კი ბატონო. გამოჩორდნი რაღაცას. ლაპარაკით შემიძლია. ნუ არა ვარ დიდი ორატორი, მაგრამ რაღაცას ვიტყვი. კი ბატონო, ჩემს გულისნადებს ვიტყვი, ავა თუ კარგად გამოვხატავ. ძალიან კარგი. ეკლესიაშიც მივდივარ და ფიქრობ, რომ აი აქ ეკლესიაში არის დავანებული არსება, რომელიც ჩემზე მაღალია და საერთოდ მთელ სოფლიოს მოიცავს. და დატეულია აი პატარა ამ პატარა სივრცეში. დატეულია, ყველაფერი მაქვს მე ეს. მაგრამ ერთი მეცნიერი ამბობს, უბრალოდ ფილოსოფოსი ამბობს, რომ შეიძლება ადამიანს ეს ყველაფერი ახასიათებდეს. კი ბატონო, მაგრამ თუ მას პიროვნება არ აქვს, მაშინ თუ არ არის პიროვნება, ის არ არის სრულყოფილი ადამიანი და შეიძლება ადამიანიც არ იყოს. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ადამიანს აი ეს თვისებებიც აქვს ყველაფერი,
ეხლა მოცარტი არა ვარ რა თქმა უნდა. არც მოცარტი და არც უბრალო რიგითი არაფერი არა ვარ, მაგრამ რაღაც ჰანგი მესმის და რაღაც მატყობს ეს ჰანგი და შემიძლია წავიღინო რაღაც. გაკეთებაც შემიძლია რაღაცის. რაღაცი თქმაც შემიძლია, ყველაფერი შემიძლია ცალ-ცალკე. მაგრამ რა არის ეს პიროვნება? ეს პიროვნება თუ არ მაქვს, ეს ყველაფერი წაშლილია, ამას არავითარ მნიშვნელობაც აღარ აქვს. აი ეს პიროვნება რა არის, ამის გასაგებად ჩვენ დაგვჭირდება ექსკურსი ბიბლიაში. ბიბლიაში ექსკურსი, იძალია ცხადად არის ყველაფერი ლაკონიურად ნათქვამი. რა თქმა უნდა, სხვადასხვა ინტერპრეტაციები არსებობს ამისა. როდესაც ღმერთმა შექმნა ცხოველები, შექმნა მიწისაგან, თქვა: აღმოცენდეს ცხოველი მიწისაგან, მიწამ აღმოაცენოს ცხოველი. კი, რა თქმა უნდა, ეს ფორმა ღმერთმა შეუქმნა ცხოველს, მიწას ჩაზრახა თუ რა ვიცი როგორ იყო, ყოველ შემთხვევაში ეს ასე მიწიდან არის განსაზღვრული. ცხოველი მიწიერია. ცხოველზე სხვა არაფერი არ არის ნათქვამი. მაგრამ ადამიანზე არის ნათქვამი, რომ შევქმნათ ადამიანი, კი, მიწის წვერისაგან, მაგრამ ჩვენს ხატად და მსგავსებად შევქმნათ ადამიანი. აი, ყველაზე უფრო გავრცელებული ინტერპრეტაცია აი ამ ფორმულისა არის ის, რომ აქ არის ნაგულისხმები ადამიანის პიროვნების შექმნა, რომ ადამიანი პიროვნება. ისევე როგორც ღმერთია პიროვნება, რომელსაც შეუძლია შექმნას, თუ პიროვნება არ არის, ვერაფერს ვერ შექმნის ის. და თქვა ღმერთმა, ხო, ეს სიტყვის უნარიც, ხო, ეს თქვა ღმერთმა და შექმნა. პიროვნება თუ არ არის, ის ვერაფერს ვერ შექმნის. ასევე ადამიანს მიეცა ის უნარები, რომელიც, ну, რა თქმა უნდა, ღმერთის უნარები არის თვისობრივად და რაოდენობრივად ძალიან ისეთი მიუწნომელია და შემოუსაზღვრელია, მაგრამ ამ პატარა არსებაში ადამიანში მაინც არის კონდენსირებული ის ყველაფერი, რაც მას ახასიათებს თავის სამყაროს შექმნის დროს. რას ნიშნავს პიროვნება? პიროვნება ნიშნავს პირველ რიგში იმას, რომ ის არის შემოქმედი, რომელსაც შეუძლია შექმნას რაღაც და იყოს პასუხისგებელი თავის წინაშე. ის, რომ ადამიანს შეუძლია ელაპარაკოს ღმერთს, შენ მიმართოს, ისევ როგორც თავის თანატოლს, თავის თანამემულეს, ადამიანს, თანაადამიანს მიმართოს შენ, ეს იმას ნიშნავს, რომ ის მასში არის პიროვნება, ის პიროვნების ხატი, რომელიც ღმერთში არის უსასრულოდ განვითარებული, ხო, მოცემული. ამას ნიშნავს ეს ხატი. მსგავსება რას ნიშნავს? ხანდახან ამას ყურადღებას არ აქცევენ, ამ ხატად და მსგავსებად. თითქოს ეს ერთი და იგივეა. მაგრამ ესე როგორ ჩანს, ეს ერთი და იგივე არ არის. ნუ ქრისტიანული ეგზეგეტიკა ამას ლაპარაკობს, რომ ადამიანი შეიქმნა ღვთის ხატად, შემოქმედად, თავისუფალ არსებად, რომელიც განსაზღვრავს თავის თავს და თავისი, ასე ვთქვათ, თავისი ჩანაფიქრის მიხედვით მოქმედებს. შეიძლება ამას შენზე ზიანი მოიტანა, ცხადია, როგორც ვიცით ჩვენ ახლა ამაზე შეიძლება არ ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ ყველაში ცნობილია ეს, რომ ადამიანის ღირსება და ეს არის საუკეთესო რაღაც, თავისუფლება, თავისუფლებით უნდა მიიღოს ყველაფერი, ღვთისგან ის ძღვენი, ის მსგავსება, რომელიც მას შემდეგ უნდა მიიღო. მაგრამ ამ თავისუფლებამაც დააკარგვია ბევრი რამე, ხომ სწორია? თავისუფალმა არჩევანმა. იმიტომ ეს არჩევანი ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის, რაც ადამიანს ახასიათებს არამხოლოდ რელიგიურ ცხოვრებაში, არამედ პოლიტიკურ ცხოვრებაში. ეხლა ეს არჩევნები რომ არის, ყველაფერი ამის პროექცია, ღვთიური არჩევანისა და ღვთიური თავისუფლების პროექცია აქვს. რომ ჩვენ აი ამ დემოკრატიულ საზოგადოებაში ადამიანს მიეცა საშუალება, რომ თვითონ აირჩიოს. რას იცევს, როგორ იცევს, აქვს თუ არა ამ არჩევანს რაღაც ისეთი გასავალი და რაღაც არის თუ არა კმედითი, ვალიდური, როგორც იტყვიან, ეს სხვა საკითხია, მაგრამ შენ მოგეცა ეს საშუალება, რომ შენ აირჩიო. აი, ორი ხე დაირგა. აი, ორი პარტია, ერთი, მეორე, ან აქ ეწახო, ან იქ ეწახო, ეს შენზეა და მოკიდა, არავინ არ გეუბნება, არავინ არ გაძალებს, არც ღმერთი არ გეუბნება, გინდა თუ არა ამ პარტიისკენ წადიო. არის ორი ხე დარგული სამოთხეში.
ახლა ამბობენ, რატომ დაირგა ორი ხე, ერთი ხე დარგულიყო. Rato da irga, ori xe rato da irga, ni tsudi xe rato da irga. Ama şeye sakme. Romes ori suada sua xea, da adamiyen onu ayırçıyoruz. Nain teli zveli aktma, agebuli ama ze Moses teli sitqebi. Ay, İsrail mogeca şen, aket, marzunim sitsoskli, marzunim sikutili ayırçıye. Ratma onda es qualiferi şenik buliya, asi arkuya, ama sikutili erpas, sen aket arzakvi dodi, aket arzakvi dodi. Magram şeni gbuliye es qualiferi. Es ar ari tsxadi, es ara chans. Amiton miwdivar aket, miton rom raga tsarmtatsia uketesia tvalistvis gasakharia gemos pirisvis qualiferi gemrielia da svashoris es zan mishnelovani akhla ik როგორ მოხდა ახლა ეს ადამიანის დაცემა მართლა ის ناقოფი იყო და შეჭამა და ისა შეიძლება ესეც არისო მაგრამ რადგანაც ეს დაკავშირებული მაინც და ჭამასთან ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ნუ აქ მარხვის ამბებია ყველაფერი აი ეს ფიზიკური ასე ვთქვათ ეს გადაჭარბება ყველაფერი ადამიანისთვის თავარი არ არის ფიზიკური და ბიოლოგიური საწყისი რომ ას სხვა საზრდო უნდა კონდეს მაგრამ მან აირჩია ეს საზრდო მან აირჩია ფიზიკური განვითარება და არ აირჩია ის სასიცოცხლო ის სულიერი ناقოფი რომელიც აგერ იყო დარგული და შეგეძლო ის აგერჩია იმიტომ რომ ის არ გამოიყურებოდა ის სასიამოვნოდ როგორც ეს ხო და ნუ ახლა ის გველის ამბავი ეს სხვა საკითხია კიდევ რა თქმა უნდა და ეს შორს აგვიყვანს ჩვენ ახლა ეს არ არის დაკავშირებული ახლა ამ პიროვნების საკითხთან მაგრამ თავიდანვე აი ამ თავის შეცდომაში ხომ იყო ეს შეცდომა არა ხომ იყო ეს სავალალო ხომ ეწინა ღმერთს არა ეწინა თუ ეს არ არის ეს სიტყვა რომ ეწინა ღმერთს მაგრამ ღმერთს გაუხარდა წალებში ჩავსოთ არა ვიცი როგორც გინდა გამოხატეთ ეს სიტყვა მე არ ყოფილი სიტყვები გაუხარდა ის რომ ადამიანი რომ მაინც გააკეთა არჩევანი რომ გამოიყენა ეს თავისუფლები თავისუფალი არჩევანი თავის გზა ირჩია კი ბატონო როგორც ჩანს მერე ამ პროვიდენციაში არის ჩახატული ეს გზას ადამიანისა რომ ეს არ არის შემთხვევითი დაცემა შეიძლება ღვთის პროვიდენციაში რომელიც უკვე დასრულებულია უკვე ყველაფერი შედეგი არის მიღწეული უკვე არსებობს დღეს მაგრამ ჩვენთვის ეს გამოუცნობია იყო ეს ყველაფერი გაცნობიერებული ღვთის განგებაში რომ ადამიანი აი ასე გააკეთებდა და აქამდე მივიდოდა მაგრამ ისევ მობრუნდებოდა აი ესე ხასიდების ის მინდა გითხრათ ახლა ეს ორი ხასიდებს ყავდათ ცადიკები ბრძენი ხალხი ცადიკები რომელიც მოძრავდნენ სხვადასხვა პარტიები იყო და ერთი ხასიდი ეუბნება ცადიკს თავის ცადიკს კი მარო შენ ხომ მიყავიო ადამიანიო მაშინო ესე ადამიანი ყოფნა რა შეცნავს რომ ადამიანი ერთი ადამიანი არისო ეს კაცობრიობის ემბრიონია შეიძლება ითქვას და ყველანი იქ ვიყავით ჩვენ და ვიზიარებთ იმ პასუხისგებლობას ჩვენ გავაკეთეთ ეს და არა მარტო ადამიანმა ჩემმა როგორც მე როგორც ადამიანმა ჩვენ წარსულში გაკეთდა მაგრამ ის წარსული აწყოა დღესაც არის და დღესაც განაგზობთ მე იმას რაც ადამიანმა ჩაიდინა ის ურჩობა კი მაგრამ ხომ იყავიო შენ ადამიანიო და რატომ მიეცი უფლებო რომ ეჭამათო ناقუფია ო აი როგორ უნდა უპასუხო მას აი როგორ უპასუხა. სხვაშო ისე პასუხობდნენ ექსტრომტად პასუხობდნენ. აი ეს ესეთი ანეკდოტები იყო გავრცელებული ამ ხასიდების წრეში. უამრავი, ძალიან ბევრი. და ასობით და რა ვიცი, ძალიან ბევრია და 1000 ესეთი ანეკდოტია სხვადასხვა ცხოვრების სხვადასხვა მოვლენასთან დაკავშირებით. რა უთხრა ხ რა უპასუხა. რო არ გვეჭამაო, სულ მუდამ ვიტყოდითო, სულ მუდამ ამის თქმაში ვიქნებოდითო. შევჭამდა ღმერთი გავხდები, შევჭამდა ღმერთი გავხდები, შევჭამდა აი და დღემდე აი ასე ამ ძახილში ვიქნებოდით. აი ყოყმანში, აი ყოყმანი არის ყველაზე უფრო რთული რამ, აი ფაგავად გიტა თქვენ ისით ინდური სიბზნის ეს შესანიშნავი ტექსტია, იქ წერია იქ ამბობს ერთი ღმერთი, არჯუნა. რომ მეჭველნი, ვინც ყოყმანობს თელი სიცოცხლე დაიღუპება. ის არ არის ადამიანი. ადამიანმა უნდა გადაწყვიტოს და მაშინ ამოისუნთქოს. შეიძლება ის არის ცდარის ნაბიჯია, მაგრამ ეს ცდარი ნაბიჯი მაინც მიდის მერე სიკეთისაკენ მაინც მიდის.
ერთადერთი ღმერთი ახლა ამას მოვაყოლოთ ჩვენ, რომელსაც შეუძლია ადამიანის მცდარი ნაბიჯი სიკეთეთ მოაქციოს. ესე იგი მისი პიროვნება, რომელიც უღმართობისკენ მიდის, გაასწოროს და მოაქციოს აქეთ. აი ამისთვის მე შესანიშნავი მაგალითი მაქვს იოსების ამბავი. თქვენ იცით იოსების ამბავი, ახლა პროვიდენციალური მომენტი აქვს. ახლა იოსები რომ არ გაყიდულიყო ძმების მიერ იქ ეგვიპტეში ვერ ჩავიდოდა და ეგვიპტეში ფარაონის ვერ გახდებოდა საერთოდ. მე შემდეგ მისი ძმები და მამა რო ჩავიდნენ იქ და მე მთელი ხალხი რო ჩავიდა იქადა და პრივილეგირებული იყო რამდენიმე საუკუნე. სვანერად არ იქნებოდა, შიმშილით გაწყდებოდნენ, ან შეიძლება საერთოდ გათქვეფილიყვნენ ეგვიპტელებში. ხო, ასე ძმებმა ხომ ის ჭაში ჩააგდეს, ლამის მოკლეს. Ну фактиურად მოკლეს мамას ხო უთხრეს რომ აი კვდარია შენი შვილი და ეს ხო ცნობილოფო ეს კვარტი რომელიც შენ შეუკერეო რომელსაც შურდა ძმებს ну ძმები შურით იყვნენ ნავსილი თუმცა იოსებსაც ჰქონდა წვლილი ამაში აბა ის ყვებოდა სიზმრებს ყვებოდა რომ სიზმარში ასე იყო ისე იყო ვის მოეწონებოდა ეს ამ საწყალამ გაუთლე ძმებს წყემსები იყვნენ მეტი არაფერი და იოსები დაჯილდებული იყო უფრო დიდი ნიჭით ის იყო რა ვიცი რა პროფეტი იყო წიხედა და ყველაფერს მერე მამას უყვარდა კვარტი შეუკერა ისეთი კვარტი შეუკერა რომლითაც მუშაობა არ შეიძლება ჰომო ფაბერი არისო ეს ჩვენი იოსები მისი ძმები ფაბერები იყვნენ წყემსავდნენ ასე ყველაკეთე ეს არაფერი გზელსახელოებიანი კვარტი იყო დიდებულების სამოსელი იყო ესე და ყველაფერი მამა გამოიწვია შური და ეკამდი მიიყვანენ ლამის სიკვდილამდე და მე როდესაც ჩავიდნენ ეგვიპტეში რომ გამოეცნაურა უკვე გაუჟღავნა თავი ყველაფერი მე ბოლოს ის იაკობიც მოკვდა და ეხლა ესე ძმები ეუბნებია რომ იაკობმო რო კვდებოდაო დაიბარაო რომ იოსებმო სამაგიერო არ გადაუხადოსო თავის ძმებს რომელიც ასე მოექცენო მას იოსებმო უთხრა კიო თქვენ ასე საქმე ჩაიძინეთო მაგრამ ამანო დიდი სიკეთე მოიტანაო დიდი ხსნაო რომ ეგვიპტეშიო თქვენ გადარჩითო და ესო ეს ყველაფერი წაშლილია აი მხოლოდ ღმერთ შეუძლია ეს გააკეთოს და ადამიანს აჩვენოს რომ სიკეთემაც შეიძლება აი ასეთი ბორტემაც შეიძლება სიკეთე მოიტანოს ნახლა თქვენ შეგიძლიათ ჯეშესტომილის იგავის დააკავშიროთ ამასთან როგორ მოიქცა ეს შვილი უცხოსი თავისი წილი აიღო და წავიდა აი ისე როგორც ადამი ხო ღმერთის შეაქცია ზურგი ღმერთს და წავიდა თავისი ცხოვრება ნახა მამამ არ დაუშალა ყველაფერი მისცა თავისი წილი მაგრამ როდესაც ჩიხში მოექცა რომ დაინახა რომ უბაცრავად და იღორების სალაფავიც არ იყო მის საჭმელი აი მაშინ ეს ამ ერთსა აქ დახატული ეს როგორ იჩოქებს იმ გობებთან იღორები არიან იქ არის ჩამოტეხილი ხე რაღაცა ძალიან ბევრი მინახავს მე სურათი ამ მნიშვნელოვანი ის არის ეს ეპიზოდი ბიბლიაში რა ლუკას ახალებაში ეს მე-15 თავში აი რა თქვა მან აქ мама და ღმერთი გაერთიანა შევწოდე ღმერთო შენს წინაშე და მამის წინაშეო აქ რომელია мама ესე ეს ღმერთია мама თუ ის мама და არა ვარ ღირსი შენი შვილობისო და უკან დაბრუნდა იმედით კი არა რომ ის როგორ შვილს მიიღებდა არა პირიქით დამორჩილებული როგორც მონა იმიტომ რომ შვილობა უკვე წართმეული ქონდა მას უკვე მიღებული ქონდა შვილების საზღაური აი მაშინ როგორ გაიღვიძა პიროვნებამ ხო და ახლა მე რას მოაქცევთ ყურადღებას აქ ის რომ мама მიიღო ეს შვილი და იმან უფროსმა შვილმა რო უთხრა საყვედური ხო გახსოვთ კი მაგრამ მე სულ მუდამ შენთან ვიყავიო არ მოგცილებიო და ერთი კოჭლი ცხარი არ დაგიკლავს ჩემთვისო და ამას კიდე ასეთი სუფრა გაუმართეო ან უთხრა შვილო შენ მუდამ ჩემთან იყავიო ის კი კვდარი იყო და გასოცხლდაო დაკარგული იყო და დაბრუნდაო აი რა სიბზნეა ჩაქსოვილი ამაში აი ეს აი პიროვნების ის არის აი ესა თუ ესე თუ პიროვნება არ არის აქ აი აქ გამოვხატოთ ახლა ჩვენ აქ აი ამ ჯესესტომში პიროვნებამ გაიღვიძა ცხადია რომელსაც დაამყარა ანუ უფრო სწორად ჰომო რელიგიოზუ ნა აღაპრო მაღლა თვალები და ა შეღაღადა ღმერთს
მანამდე ეს არ იყო არც ჰომო მორალისი არ იყო არც ჰომო ფაბერი არ იყო არაფერი არ იყო ყველაფერს გამფლანგველი იყო აი მაგ ყველაფერი ერთბაშად ეს მოიპოვა აი როგორც ახლა იმ ირავში რომ არის გახსოვთ არა 100 ცხვარი რო ყავდა წყემს და 80 ცხვარი რო დატოვა იმ ერთისთვის გაეკიდა იმ ერთს აღარ აინტერესებს ის 90 ცხვარი 99 უბრალოდ ხოდა რომ მოიპოვა ის მოძებნა შეიცვა ზურგზე და დაიარა თავისი ნათესავები, მეზობლები ყველა აი დაკარგული იყო ვიპოვეო ის ფიქრობდა რა მოგობეზრა თავიო რა მოხდა დაიკარგა დაიპოვა მაგრამ ყველაზე ძვირფასი სწორედ ეს არის და ეხლა ჩვენ ეს უნდა დავაკავშიროთ აი ადამიანის გასვლა და 60-დან გასვლადან გასვლასთან დავაკავშიროთ ესაც დაკარგა ღმერთმა ესა დაკარგა იონი ოქროპირი ამბობს რომ ადამიანს უფრო მეტი ფასი დაედებაო შემდეგ როცა შემობრუნდებაო აი ამაზე ელაპარაკი ხო, აი ახლა აი ეს პიროვნებას ხო ლაპარაკობთ არა. აი ეს პიროვნული განზომილება ადამიანისა თვითონ იმ 60-ში გამოჩნდა, იმ რამდენი ხანი გავიდა არავინ არ იცის. იცხოვრა იქ ადამა, რა ვიცი რა იცხოვრა. ის წუთია, წამიც არ არის, არაფერი, წერტილოვანი დრო არის, იქ არაფერი არ არის, მაგრამ იქ მაინც გამოჩნდა ყველაფერი. მისი პიროვნული ადამიანური თვისებები, ის რაც არ აქვს არც ერთ ცხოველს. მაგალითად, მე ყურადღებას ვაქცევ, ამახვილებ რა თქვენ შეიძლება დაფიქცეთ, არის თუ არა ეს სწორი ასე, რასაც მე ვიტყვი ახლა. რომ მიხედოთ ამ დაცემისა, რაღაც ისეთ რამ მოიპოვა, რომელსაც ის ვერ მოიპოვებდა სხვა შემთხვევაში. აი რა. ხო დაიმალა, ბუჩქებში დაიმალა, ეგ ამერ მოუთხრა. რატო იმალებია? იმიტომ რომ ის შიშველი ვარო და იმალებიო. აი აქ გაჩნდა რა, სიცხვილის გზნობა, რომელიც არც ერთ ცხოველში არ არსებობს. სიცხვილის გზნობა თავისი ბუნების გამო. ადამიანი მაგ დაინახა რომ ის დაემსგავსა იმ არსებას, რომელიც მასზე დაბალია შექმის თვალსაზრისით. ის ცხოველს დაემსგავსა, იმიტომ რომ ადამიანის და ცხოველის ბიოლოგია ფაქტურად არ განსხვავდება ერთმანეთისაგან. ერთნაირი მაგალითად დათვი სიტყვაზე რო ვთქვა დათვი და გატყვეული ადამიანს გავს რო გაშალო ასე ასე რომ ადამიანში სიცხვილის ნობა რა არის სიცხვილის ნობა არის ის რომელიც მას დაანახვებს რომ მისი საქციელი არ არის ღირსი იმისა რასაც თვითონ წარმოადგენს რომ ეს რომ ეს სიშიშვლე გამოაჩინა მისი დაბალი არსება ადამიანისა, ანუ ეს ბიოლოგიური არსება, რომელიც უნდა იქნას გადალახული. აი ესეა. და ადამიანი მის შემდეგ იმოსება, შიშვლა ძილი მან არ იცის, სამოსელი იცის, რაც არ უნდა ქვემო წავიდეს სამხრეთის ქვეყნებში, იქ არის შიშვლად კი არ დადიან, ასე არ დადიან შიშვლად, იქ გარკვეულებ, ასე იფარავენ, ახლა სხვადასხვა კულტურაში სხვადასხვა რამ არის სასიცხო ხომ, სწორია. მაგრამ არ არსებობს ადამიანი, რომელსაც საზოგადოება ადამიანისა, სადაც არ იყოს სიცხვილის ზნობა რაღაცნაირად გამოხატული. აი ამ სამოსელი თუნდაც. ეს არის სწორედ ცოდვის შედეგია, რომ ეს ცოდვა ადამიანმა გაიშინაგნა, რომ ეს ცოდვის შედეგია ეს დაცემა. ადამიანი რომელიც შექმნილია ღვთისხატად, უცებ მან დაინახა, რომ ის დაეცა ბიოლოგიურ არსებამდე, ცხოველამდე, რომელიც მიწისგან შეიქმნა, მიწიდან ამოვიდა. აი მე ესე ფიქრობ, რომ ეს მის პიროვნებაში, ახლა რომ დაუბრუნოთ ამ პიროვნებას და დაამთავრო ჩვენი ეს ლექცია, უნდა კითხვები იქნება ცხადია, უფრო განიმარტება, რომ პიროვნება, გარდა იმისა, რაც ადამიანის თვისებები აქვს, ეს არის ადამიანური თვისებები, ეს სხვა არის, მაგრამ ის, რაც ადამიანში არის ღვთისხატი, აი ეს არის სწორედ რა. სამი რამ შეიძლება აქ იყოს, სამი განზომილება რა. პირველი, რომ ის არის თავისუფალი არსება, რომ ამ შეუძლია თავის საკუთარი ჩანაფიქრის მიხედვით იმოქმედოს და ემორჩილოს ღმერთს და
აუჯამდეს მას, ეს შეუძლია მას, ეს ისტორიაში არსებობს. არჩევანის საშუალება და შემოქმედების უნარი. აი ეს სამი რამ, ეს არის ღვთის ხატი მასში. და ამბობენ რომ დაცემის შემდეგ და თქმა უნდა იმ მსგავსებაზე ლაპარაკი ზედმეტია, რომელიც მას შემდეგ უნდა მოიპოვოს, ასეთია ქრისტიანული ეგზეგეტიკა, რომ ხადი კი აქვს, მაგრამ მსგავსება შემდეგ უნდა მოიპოვოს, ეს თეოზისის ამბავია, რათა ჩვენ არ ვჩდება ეს ყველაფერი. მაგრამ აი ამ დაცემის შემდეგ ეს განზომილებები, ეს თვისებები, მასში არ გამქრალა. შეიძლება რაღაცნაირად შეიმურა, შეიძლება რაღაცა გაბუნდოვანდა, დასუსტდა. მაგრამ ვერცერთ ადამიანს ვერ აღმოაჩენთ, რომელშიც არ იყოს მისწრაფება თავისუფლებისაგან, თავისუფალი არჩევანისა და შემოქმედებითი უნარი. ეს ყოველთვის რჩება ადამიანის განზომილებად. აი ეს არის სწორედ პიროვნება. ეხლა ხანდახან აიგივებენ ერთმანეთში პიროვნებას და ინდივიდუალობას, ინდივიდუუმს. მაგრამ მნიშვნელოვანი განსხვავება შეიძლება ერთი საპირისპიროც კი იყოს, მნიშვნელობები აქვს. ინდივიდი ნიშნავს საერთო გვარიდან გამოყოფილს, ერთ-ერთს. ინდივიდუუმ ნიშნავს განუყოფელს, განუწვალებელს. აი ერთი მაგალითად არის ჯოგი ცხვარი, ერთი ინდივიდი გამოყოფილი. სხვა არაფერი არ არის აქ. მაგრამ რაც შეეხება ადამიანს, ადამიანი კი არის ინდივიდი, რა თქმა უნდა, ადამიანობისგან თავისი სახელი და გვარით გამოყოფილი. მაგრამ თავი ეს არ არის. თავი ის არის, რომ ის არის გამოყოფილი, როგორც ადამიანი, რომელსაც აქვს თავისი სამყარო განსხვავებული სხვა ინდივიდებისგან. ინდივიდი განსხვავებას არ აღიარებს. მე რომელიც ვატარებ ამ სახელს, ამ გვარს, ამას კი არ ვიცი ათასნაირს რაღაცას, ჩემზე არ არის მარტო ლაპარაკი ცხადია. ვერ ნახავ თქვენ მსგავს ჩემსას, ან თქვენ მსგავსას, რომ ადამიანები არ მეორდებიან და ადამიანი ყველა არის უნიკალური და უნიკალურად შექმნილი. მაგრამ ეს ადამიანმა არ უნდა დაკარგოს, ძალიან ხშირად ცდილობს ადამიანი სხვას დაემსგავსოს. უარყოს თავისი უნიკალობა, რომელიც ღმერთმა მისცა, გარდა იმისა, რომ იგი ღვთის ხატად შეიქმნა, ეს ღვთის ხატი საერთოა ყველა კაცობრიობის, მთელი კაცობრიობის ყველა ადამიანისთვის, მაგრამ ეს უნიკალობა, ისეთი საიდუმლო რამალი, რომ ის აღწერა არ შეიძლება. ადამიანი გრძნობს ყოველთვის, რომ ის განსხვავებულია, ყველასგან განსხვავებულია. ადამიანს არ შეუძლია სხვისი თვალით რაღაც დაინახოს, თუმცა ცდილობს, რომ სხვისი თვალით რაღაცა ნახოს. ეს ხელოვანი საქმეა, ეს საჭიროა, საინტერესოა ესეც. რომ სხვადასხვა გამოცდილება გაიზიარო, მაგრამ ადამიანი უნდა ასრულებს თავის მისიას და ეს უნდა შეიგნოს, თავის უნიკალობის ჩაცმის უნარი უნდა ქონდეს. ახლა კიდევ ერთ ვიტყვი ხასიდების სიბიზნეს, ეს დამი დავამთავრებ. იყო ერთი ხასიდი ბრძენი, ზუსია ერქვა, ზუსია. მან თქვა, როდესაც წავდგებიო ღვთის წინაშე და მეტყვისო, რატომ მოსე არ იყავიო? მე ვიცი რა უთხრაო. იმიტომ რომ მოსე მე არა ვარ და მოსე რატომ უნაყოფილიყავი? მაგრამ თუ მეტყვისო, ზუსია რატომ არ იყავიო? ვერაფერს ვერ უპასუხებო, იმიტომ რომ მე როგორ ზუსიამ, მე ახლა განმარტავ ამას, თორე იქ განმარტებები არ აქვს. მე როგორ ზუსიამ, ვერ დავამყარე ჩემი ინდივიდუალობა, ისე ჩემი უნიკალობა, როგორ შეფერო და ჩემ ზუსიაობასო. აი ესე. და მოსე რატო უნდა ყოფილიყავიო? მოსეს მოს ვერ ვიქნიდიო მე. ეს პატარა ზუსიობას ვერ გავაკეთებო. აი ამასო, სასო, ყველა ადამიანს აქვს ეს უნიკალობა, მაგრამ ვერცერთი ადამიანი ბოლომდე ამას ვერ წდება. მაგრამ რასაც წდება, ისიც კარგია. აი ესე. ნახე, ეს უნიკალობა არის პიროვნების საიდუმლო. ახლა ვამართლებ მე ამ სათაურს, რომელიც დაერქვა ჩემს ლექციას. პიროვნების განსაზღვრება ფსიქოლოგიური, ფილოსოფიური და ქრისტიანული განსხვავება და მსგავსება რა არის? რა თქმა უნდა, ახლა პიროვნების განსაზღვრება როგორც ფსიქოლოგიური არსებისა, ჩვენ ვიცით ფსიქოლოგია რა არის, რა სწავლობს,
ადამიანის გუნარებს სწავლობს. ადამიანი შეიძლება სულისაგან, სამშვინელისაგან და სულისაგან კიდევ, სხეული, ბიოლოგია სწავლობს ამ სხეულს და სხეულ ფსიქოლოგიას სწავლობს. ფსიქოლოგიას სწავლობს ამ სულიერ მოძრაობებს, ამ სამშვინელის მდგომარეობებს, ამ კიდევ სულიერ ინტელექტუალურ აქტივობებს. Ასე რომ ფსიქოლოგიური სწავლა არ ზგულისხმობს რელიგიურ მომენტს. Ფსიქოლოგი ვერც აღმოაჩენს ადამიანში რელიგიურ მომენტს. მოცემულ ადამიანში, როგორც ფსიქოლოგიურ პიროვნებაში, რომელიც ატარებს სამშვინელს, აქვს სული და ყველაფერი. აქ ვერაფერი დაინახავს. ასე რომ აქ მისიაზე არ არის ლაპარაკი, თუ რა დანიშნულება აქვს ადამიანს. ეს არის აღწერა, მეტი არაფერი. კი, რა თქმა უნდა, აქ რაღაც სიღრმეებია, გასაგებია, მაგრამ ადამიანის იდეალზე და ადამიანის დანიშნულებაზე ფსიქოლოგიაში არ არის ლაპარაკი. აი გამბობს, როგორია ადამიანი ფსიქოლოგიურად. ფსიქე სულს ნიშნავს. ღმერთმაც ფსიქე ჩაუნერგა ადამიანს. იქ სულიც მისცა. ხო, ნახან ერთმანეთში ირევა ეს. ახლა პავლე მოციქულის აღწერით სამ ნაწილისგან შეიძლება ადამიანი არის პნევმა, ბერძნულად ვამბობ, არის ფსიქე, პნევმა მაღლა, ფსიქე და სომა, სხეული ქვემოთ არის და მათ შორის ურთიერთობებია. იდეალი რა არის? ახლა ჩვენი ფსიქოლოგია ამას არ ამბობს, მაგრამ პავლე როგორ ფსიქოლოგი თქვათ ასე ბჭყალებს ჩავსოთ, რას ამბობს? ის ამბობს, რომ პნევმა უნდა განაგებდეს სულს ამ სამშვინელს, რომელიც ქაოტურია. იმიტომ რომ ეს ჩემი ემოციური ის არის, რაღაც მომწონს, რაღაც არ მომწონს, რაღაცა ყირიბარ, ეს არეულია, ქაოტურია ეს ემოციები. აი ეს ინტელექტი ან ეს პნევმა, სული, დუხ. ქართულში სული და დაემთხვა ერთმანეთს და ცოტა ის არის. აი სული, ეს აწესრიგებს ამას ყველაფერს. ესე სული ისეთი რამ არის, რომ სხეულში უნდა ჩავიდეს, სომამდე უნდა დავიდეს. ხორციელ ადამიანამდე უნდა დავიდეს, ის ხორციელში მოწესრიგოს ყველაფერი. ახლა ისე როგორ ხდება, რომ თუ ეს სული გაჩერებულია, არაფერი არ არის, ეს ემოციების ისე ჩადის ქვემო და კარნახობს. ან ხორცი კარნახობს ფსიქეს, ამ ფსიქე კარნახობს ხორშენ, ასე მოიქეცი და ასე და იქნება ქაოსი და ერთი ამბობ. მაგრამ ის ზემოთ, ის თუ გამოთიშე, ადამიანიც აღარ არის. მაგრამ ამას ფსიქოლოგები ასე არ განმარტავენ და მათთვის ეს საინტერესო არ არის. არ აინტერესებთ ეს. ახლა ფსიქოლოგია სულ სხვა მიმართულებით არის და კლასიკური ფსიქოლოგია არ არსებობს. ხოლო რაც შეეხება ფილოსოფიურ განსაზღვრებას, ფილოსოფიური განსაზღვრება რა არის ადამიანი როგორც მოვლენა? ის არ ლაპარაკობს ამ სულზე ცალკე, ამ სამშვინელზე ცალკე, სხეულზე ცალკე. ადამიანის აგებულება მას არ აინტერესებს. მას აინტერესებს ადამიანის ადგილი ამ სამყაროში. რა არის? მაგალითად, ფილოსოფიური აზრია ის, რომ ადამიანი არის მიკროკოსმოსი. რომ ადამიანი არის, რომ სამყარო არის დიდი ადამიანი, მაკრო ადამიანი და ადამიანი არის მიკროკოსმოსი პატარა და არაფერი არ არის. ახლა ისედაც გამიგია მე ბიოლოგიურად, რომ ადამიანში თითქმის ყველა მინერალია, ყველა რა ვქნა ის აი ეს პერიოდულ ცხრილში რომ არის მეტალები და ისა ლითონები და ყველაფერი ადამიანში მოქცეული. ასე ამბობენ. ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანი რაღაც და კოსმოსში არ არის ხელწამოსაკრავი რაღაც. კი, მწერია, არაფერი არ არის, არ მიწა არაფერი არ არის საერთოდ. კი, კოპერნიკმა თქვა, რომ ხო მიწა არაფერი არ არის, მზის გარშემო ტრიალებს რაღაცა მწერია, მაგრამ ამან არაფერი არ შეცვალა. მაგრამ ჩვენი დარწმუნებულობით მიწა და ადამიანი არის სამყაროს ცენტრი. აი ეს არის. ფილოსოფიური ანთროპოლოგია სწავლობს ადამიანის დანიშნულებასაც, რა თქმა უნდა, მის პოზიციას სამყაროში, მის დამოკიდებულებას ადამიანებს შორის. აქ სოციოლოგიური მომენტიც არის ცხადია. ადამიანი საზოგადოებრივი არსება. სხვაში ესე ბერდიევი ამბობს, რომ საწყისი საზოგადოება კი არ არის ადამიანი, ამიტომ ადამიანი არის მოდიალოგი არსება და ის არის თავისთავად საზოგადოება. მე რო ვთქვი, რომ ადამიანის ხომო მორალის რომ არის და ალტერ ეგო რო არის მასში, ეს არ უკვე საზოგადოება. მე საზოგადოება ვარ, თუ კი ჩემი ადამიანობა სრულყოფილად, ასე ვთქვათ, მაქვს წარმოდგენილი. მე ვედავები ჩემ თავს, ისე როგორც მე შეიძლება საზოგადოებას ვედავებოდე.
ანუ საწყისი არის ადამიანი და შემდეგ არის საზოგადოება. ყოველთვის პიროვნება ფასობს, აი არის თქვენ გისწავლიათ ხომ სკოლაში ვაჟებშაველა ეს ხევი და თემი და პიროვნების დაპირისპირება. კომუნისტობის დროს გასწავლიდნენ ამასა, სულ უნდა მიყო პიროვნება წამოწეული წინ. საკვირველია ეს, საზოგადოების საპირისპიროდ. რეალობაში ეს არ იყო. კომუნისტური წყობა ფიქრობდა, რომ აი საზოგადოება არის გამსაზღვრელი პიროვნებისა, პიროვნება არაფერი არ არის. უნდა დამორჩილებული იყოს საზოგადოების წესებს. მაგრამ ვაჟებშაველის პოემებში პირიქით ჩვენ წერდით თემებს, სადაც ალუდაქეთელაურსა და ზვიადაურს დამჯაყოლას მაღლავ წევდით, როგორც პიროვნულ გამოხატულებას თავიანთი მწამსისა და ადამიანობისა. აი პიროვნება მან ჩანს. სხვაშორის ქართულ ლიტერატურაში არსა პიროვნება არ ჩანს. ახლა მე არ ლაპარაკობ ბარათაშვილზე, რომელსაც ვერ შეძლო ამის გაშლა. არავის, არც ილიას, არც აკაკის, ვინც კიდე ჩამოთვალეთ, არავის პიროვნებაზე არ გაუმახვილებია ყურადღება, როგორც ვაჟებშაველო. ეს იყო უნიკალური, გამორჩეული რამ. ვიდრე რომ პიროვნება მაშინ არაფერი არ უნდა ყოფილიყო, უნდა ყოფილიყო საზოგადოება, მამული, როგორც ილიას მამული, პიროვნება ვინ არის? პიროვნება უნდა მამულს უნდა ემსახურებოდეს, თავი უნდა გაწიროს, თავისი პიროვნება უნდა ჩაკლას. აი ეს არის. შეიძლება ვცდები, მაგრამ ვაჟებშაველამ სულ სხვა მიმართულებით აიყო. ვაჟებშაველა ერთმა ლექტორმა თქვა და მეც ამას ვიზიარებთო, ჩვენი პასპორტი გარეთ არის ვაჟებშაველო. ჩვენთვის ძალიან დიდია ილია, დიდი აკაკი, ჩვენი აღზრდისათვის, მაგრამ არა, ვაჟებშაველა არის პასპორტი, მინდა ვაჟებშაველა დგას ესქილეს, სოფოკლეს და ახალ დროში კიდე იბსენის სიმაღლეზე. აი თუ იბსენის პიესები წაიკითხავთ, აი ნახავთ, რომ ძალიან დიდი სიახლოვეა ვაჟებშაველას გმირებთან. განსაკუთრებით ალუდაქეთელაური, იშვიათი რამ არის. ხო, რა შეიძლება ქრისტიანულ ანთროპოლოგიას, აი ეს უკვე არის, ასე ვთქვათ, მიზნობრივია, აქ არის უკვე ადამიანის არა აგებულებაზე, აგებულებაზეც არის ლაპარაკი, ცხადია, ესეც არის ჩასმული აი იმ, როგორ გითხრათ, აი მისიონერულ მოწოდებაში ადამიანისა, თუ რითვის არის ადამიანი მოწოდებული. როგორც ღმერთის მარჯვენა ხელი, რომლის საშუალებითაც ღმერთმა უნდა ეს მისი შექმნილი სამყარო, რომელიც სრულიად უცხოა მისგან, ეს სამყარო გაადამიანოს. და ისევ ღმერთთან მიიყვანოს, აწიოს ეს თეოზისის იდეა, რომელიც მნიშვნელოვანია ქრისტიანულ და ყველა დიდი ქრისტიანი ფილოსოფოსი მაგაზი ლაპარაკობს, ეს არა მარტო ადამიანს ეხება, აღრთობა არამედ მთელ სამყაროს. აი, მაშინ პავლე მოციქული ამბობს, რომ არა მარტო ჩვენ ვარამედ მთელი სამყარო, მთელი შექმნილი მოელის ღვთის შვილად ყოფნას. აი ამას მოელისო. ძალიან დიდი დაძაბული მოლოდინითო. ისეთი სიტყვა აი გამოყენებული, აპოკარადოკია, ისეთი მოლოდინი. აი პავლეს დროს დიდი მოლოდინი იყო, ეხლა ეს ჩვენთან მოლოდინი აღარ არის, მაგრამ თუ ჩაუფიქრდებით, აი ყველა მოელის, ყველა სამყარო, არა მარტო ადამიანი, არამედ ცხოველები, ყველა ბუნები, ქვები, რომ ეს ყველაფერი აი ავიდეს მაღლა, რომ ადამიანის საშუალებით ამის გაღრთობა მოხდეს. აი ეს არის ადამიანის ანთროპოლოგიური ქრისტიანული მოძღვრება. ეს არის მსგავსება, აქ არც უნდა იყოს, სხვადასხვა მიზნები აქვთ. ბიოლოგია სხვა მიზანი აქვს, ხადია. სოციოლოგია სხვა მიზანი აქვს, ადამიანთა ურთიერთობებს სწავლობს. ფსიქოლოგია კიდე ამას სწავლობს. ფილოსოფია კიდევ აი ადამიანის დანიშნულებას, ან რა ვიცი, ყოველ შემთხვევაში აი ეს ხო მარტო ეს არ არის. არის თუ არა ბიბლიაში ადგილი, სადაც წერია, რამდენ წელს ითვლის სამყარო შექმნიდან, ან როდის დაასრულებს სამყარო არსებობას? მე ბოდიში ვიხდი ამაზე პასუხს ვერ გაქცევთ, იმიტომ რომ არ ვიცი, ჯერდი იქ ისეთი, იქ არავითარი წლები არ არის ბიბლიაში მითითებული. კი, არის, რა თქმა უნდა, დანიელის წიგში არის რაღაც წლები, არის ბუნდოვანია. არის აპოკალიფსი, არის გამოცხადებაში წლებია, მაგრამ ისეთ საცდურია ეს, რომ არ ვიცი, არ შეიძლება ჩავარდეს რაღაც იმაში სექტანტობაში.
სექტანტობაში, სექტანტობა არის ცუდია, შეიძლება კარგიც არის, იმიტომ რომ პირველ ქრისტიანებს სექტანტებს ეძახდნენ. სექტა იყო, იუდაიზმიდან გამოსული სექტა იყო და მერე გახდა ის. ხო. ეს ვაშორის, აი ეს რიცხვთა სიმბოლიკა არის ძალიან ხშირი აპოკალიფსიში, იმაში, გამოცხადებაშია და იყო მსჯელობა, შევიტანოთ თუ არა ეს გამოცხადება ახალი აღთქმის კორპუსში. ეს 27 წიგნია. და მე მინახავს ეს ჯულის კანონშერი ჩამოთვლილი ქართულ ვერსიაში, ჩამოთვლილია სახარი ახალი აღთქმის წიგნები და არ არის ეს აპოკალიფსი. იმიტომ რომ ამბობდნენ რომ ბევრი საცდური შეიძლება მან მოიტანოს, და მართლაც მოიტანა ბევრი საცდური. ბევრი საცდური მოიტანა. გაიანგარიშეს, როდოს უნდა მოხდეს მეორედ მოსვლა. 1916 წელს, ხო, გარკვეული რაოდენობა ადამიანებისა იყურებოდა ზემო და ეხლა უნდა მოვიდეს. არ მოვიდა. მე რაღაცა შეგვეშალოვა, მე ისე ასე და ახლა კიდევ არის საშუალება, რომ რა სხვა მასვე გადაიანგარიშო. იმიტომ რომ ანგარიშები სხვადასხვა არსებობს სხვადასხვა მეთოდით და ყველაფერი გამოვა. ემთხვევა თუ არა სამყაროს შექმნის ბიბლიური და მეცნიერული შეხედულები ერთმანეთს. ახლა იმაზე უნდა გითხრათ, რომ დღეს აი თქვენ თუ მოგისმენიათ გია დვალის ლექციები. არის ინტერნეტში არის ეს ლექციები. ძალიან ხშირად თითქმის ყველა ლექციაზე ლაპარაკობს არარაობიდან შექმნაზე. მე ხო დიდი ფიზიკოსია, ხო? ეს ფიზიკა მისთვის არ არის რაღაცა ისეთი კონტემპლაციის საგანი, ეს არის დამყარებული მათემატიკასთან, ამასთან, განგარიშებებთან. ის ამბობს, რომ აი ეს რასაც ეძახის ფიზიკა აფეთქებას წერტილიდან, არაფრიზგან. ეს წერტილი კი არ არის, ეს წერტილი მე რო დავსვა აქ. ამ წერტილს განზომილება აქვს, აი ამასაც განზომილება აქვს. ეს ის წერტილი არ არის, საიდანაც სამყარო წარმოიშვა აფეთქებით. ესე იგი არარაობაა ეს. არ არის, არაფერი არ არის. არარაობიდან წამოიშვა ყველაფერი და აი ეს გია დვალე, აი თანამედროვე ფიზიკოსი ამბობს თავის ლექციებში ძალიან ხშირად. მე არ მომესა საშუალება კიდე დამესვა კითხვა, არ დავსვრები ვარ აი ამ იმას ლექციას აღარისკენი, რომ აი შეიძლება ეს განავრცოს, მაგრამ ამის მეტი რა უნდა თქვა? არარაობიდან შეიქმნა სამყარო. აი ეს ემთხვევა, ეს დამთხვევა არსებობს. ეს აფეთქება, დიდი აფეთქება, გაფართოება. აფეთქდა და გაფართოვდა. ეს არის სამყაროს შექმნა არარაობიდან. იმისგან რაც არისო. რაც არის იმისგან ადამიანი ქმნის რაღაცას. ადამიანს ასე გუნარია, ხო? ქომო ფაბერ ხომ არის? აი ამისგან მე შემიძლია რაღაც გავაკეთო, ჩიტი გავაკეთო, დავაფრინო. უკვე არსებულისგან. მაგრამ ღმერთი როგორ შემოქმედი, ის სხვა განზომილების არის, აი არარაობიდან ქმნის. ამაზე სხვა შორის კაბალაში ძალიან საინტერესო ის არის, მაგრამ ხა ისე გაჩვიდება ჩვენას. აი თქვენ თქვით კენოზისი, ხომ? თქვით არა, კენოზისი დაასეთ არა. აი ეს კაბალა ამბობს, რომ ხასიდებმა მიიღეს ეს. აი ხო ხასიდები ამბობენ, აი ხო სამყაროში ღმერთმა როგორ შექმნა თავის თვით ღმერთი მოიცავს ყველაფერს. და ეს სამყარო ეს ასეთი რაღაცა როგორ შექმნა იმაში, როგორ რანაირად მოთავსდა აქ. აი ამბობენ, რომ ღმერთმა შეკუმშა თავისი თავი. აი როგორც მაგალითად, ახლა მაგალითი მაქვს ასეთი რაღაც სკამია და სკამზე მე გავიწია გვერდზე და სხვა დავსვი. აი ასე ღმერთი გაიწია, რაღაც შემჭიდროდა წერტილში და იმ გათავისუფლებულ ადგილზე ღმერთმა შექმნა ეს სამყარო. კენოზისია, ესე თავისთავი დააცარიელა, გადმოაცარიელა შეიძლება ითქვას. და იმ სარიელში შექმნა სამყარო. ისევ არარაობისგან არის. ეს ღმერთმა ხო დაიხია უკან, სადაც ღმერთი არ არის, არარაობა. მაგრამ ახლა ღმერთი არის ადმე ადგილი, სადაც ღმერთი არ არის, არ რთული საკითხია და ახლა ამას რა თქმა უნდა ჩვენ ახლა ვერ დავძლებთ, ამაზე პასუხი არ არსებობს. ევოლუციის თეორიის შესახებ რას გვეტყოდით? ხო, ეს ევოლუციის თეორია, რასთან დაკავშირებით თუ ადამიანთან არის დაკავშირებული ეს ევოლუციის თეორია, რომელიც გულისხმობს დაბალი არსებიდან ადამიანზე დაბალი არსებიდან, თვისობრივად დაბალი არსებიდან,
ან რაოდენობრივად თუ გინდა. Იმ ადამიანს ერთი ხელი აქვს, ორი არა აქვს, არ რაღაც აკლია, ტვინი არა აქვს და იმისგან წარმოიშვა ადამიანი ასეთი არსება. Რა თქმა უნდა, ეს სავსები დეწინაამდეგება ბიბლიურ წარმოდგენებს სამყაროსა და ადამიანის შექმნის შესახებ. Ადამიანი შეიქმნა ერთიანი აქტით, სულის ჩაბერვით და იმ ერთიან აქტში შექმნილ ადამიანს ყველა ის თვისება აქვს, რაც დღეს აქვს. Ამდე ხანს ცხოვრობს ადამიანი და აი იმზე რაც ჩამოვთვალეთ მე თავიდანვე ქონდა მას იმ ნამარხ ადამიანებს ყველას ქონდათ ის არის და არაფერი არ მოემატა. Რა განზომილება მოემატა ადამიანს არაფერი. Მაშინ უნდა ვილაპარაკოთ ადამიანის განვითარებაზე. Შეიძლება ადამიანს რაღაც განუვითარდეს კი რა უნდა განუვითარდეს არ ვიცი რა ორგანო უნდა განუვითარდეს ისეთი. Აი ამბობენ რომ აი ეს ბრმანაწლავი რომ არის ის შეიძლება მომავლის ორგანო იყოს რაღაცა, მაგრამ რა არის ბრმანაწლავი, არ უნდა მოჭრაიქ, არ ჭირდება ადამიანს. Თუ არ ჭირდება რატომ აქვს? Ხო, ამას შეიძლება მოეჭიდოს ევოლუციის თეორიის ადეპტი ვინმე. მაგრამ ევოლუცია რა თქმა უნდა არსებობს სამყაროში. ღმერთმა რო რაღაც შექმნა, ისიც ჩადო რომ ევოლუცია უნდა მოხდეს, ესე თავისთავიდან რაღაც უნდა გამოიყვანოს კიდევ ევოლუციონირება შეიძლება. მაგრამ როგორც პრინციპი რომ დაბალი არსებიდან როგორც ყველაფერი რომ დავტვირთოთ ევოლუციის ნიშნით არ გამოვა, იმიტომ რომ შეკმაში ღმერთი შემოქმედი აღარ არის. Მაგრამ რა არის ღმერთი? აფერი აღარ არის მაშინ. Ну. როგორ ფიქრობთ, არის თუ არა ბიბლიური სამოთხიდან გამოძევება იგივე შინიდან გამოსვლა, გამოცდილების შესაძენად და დასაბრუნებლად, საკუთარი თავის აღმოსაჩენად, იგივე ფუნქციურად, რაც იოსების წასვლა, რა თქმა უნდა, ყველაფერი სურდა თუ არა ღმერთს ადამიანს ურჩობა გაეწია და აგზავნული, რა თქმა უნდა, ადამიანი აი ამბობს, იონი ოქროპირი ამბობს. Ღმერთის თავისუფლება შეზღუდულია ადამიანის თავისუფლებით. Ღმერთი ყოვლისშემძლეა, მაგრამ ყოვლისშემძლე არ არის თავისუფლების მიმართ. Ადამიანმა რო ღმერთმა რო ადამიანს თავისუფლება შეუზღუდოს, ეს ნიშნავს, რომ იგი თავის არსებას ზღუდავს და არ იქცევა როგორც ღმერთი. ასაგებია, რომ მას შექმნა ის თავისუფალ არსებად და მიანება, მიუშვა. Მე არ ვიცი ახლა უსულის პირასო დადგეს კაცობრიობა, მე შეიძლება მართლა მოკიდოს ხელი და ჩაერიოს მართლა უხეშად შეიძლება ამ ადამიანი ამბობს არა მე უნდა გადავარდე უსულში. ღმერთი არ იტყვის რომ ჯანდაბას ყოფილა შენ თავიო და გამოწევს უკან გადაარჩეს. მე მგონი, მაგრამ აი ახლა რამდენი ხანი ადამიანი ცხოვრობს და ათას საშინელება ხდება ყველაფერი. ქრისტიანული ისტორიოსოფია ამბობს რომ ეს ყველაფერი ღმერთის მიშვებით ხდება. ღმერთს არ უნდა ეს, მაგრამ მიშვება ადამიანის თავისუფლების გამოა ეს ყველაფერი. მარტო ღვთისნება რომ იყოს, ისტორიაც არ იქნება, ხომ სწორია? ყველაფერი იქნება ჰარმონიულად წავა და ყველაფერს გავაკეთებთ როგორც გვეთყვის ის. ყველაფერი დალაგდება. მაგრამ მარტო ადამიანის ნება რომ იყოს, ნუ უფრო ადრე გადავიშეხებოდით უსკულში, მაგრამ ორი ნება ღვთისა და ადამიანის ნება იმის ისტორიაში და ამიტომ არის რომ გრძელდება. გრძელდება ისტორია. რაღაც მიღწეული არასოდეს ხო ყოფილი არ არის, ამიტომ კიდევ რაღაცა ხდება. აი ასე ორი ნება მოქმედებს ისტორიაში და ეს თვალხილულია, ჩვენ ხედავთ ამას ყველაფერს. აი ასე ამას მერე ევოლუციის თეორია. ხო, ემთხვევა თუ არა სამყაროს შექმნის ბიბლიური და მესიური შეხედულება? ეხლა ემთხვევა, ემთხვევა ერთმანეთს, ხადია. Და ისევე როგორც ფიზიკას არ შეუძლია თქვას უფრო მეტი, ვიდრე ამ გიადვალმა თქვა, რომ არარაობიდან შეიქმნა თქვა ელექციის პერიოდში მოიტანა ეს სიტყვამ, ასევე ბიბლიასაც მეტის თქმა არ შეუძლია.
არ შეუძლია, ეს ერთი სიტყვით არის ნათქვამი, და ღმერთმა შექმნა, დასაბამი ღმერთმა შექმნა. დასაბამამდე შექმნა, დასაბამში შექმნა ღმერთმა, ესე იგი, რო შექმნა, იქიდან დაიწყო ყველაფერი. მეტის თქმა არ შეუძლია მას. თუმცა აპოკრიფები არსებობს, რაღაც რაღაცეები, ისე გნოსტიკური და ისინი და რაღაცეები იყო ანგელოსები, იყო მერი მათ რაღაც შექმნეს. არა, ეს არ არის სერიოზული ცხადი. და ამიტომ ბიბლია სერიოზული წიგნია და ამიტომ ამაზე ბევრს არ ლაპარაკობდა, ეს ჩვენი გონებისთვის მიუწვდომელია ეს და სიტყვებიც არ გეყოფა, რომ ეს თქვა, თუ რა იყო შესაქმნამდე. აი ეს ავგუსტინეს ხოლო შეეკითხებიან, რა იყო შესაქმნამდეო, რა იყო? არა, არა, ეს მე მგონი კაპადოკიელების ის, რა იყო შესაქმნამდე, რა იყო, დრო არ იყო იქო და ამაზე არ შეიძლება ლაპარაკი, როცა დრო არ არის. მანამდე და შემდეგ ეს უაზრობა. ხო, თუ ჩავთვლით, რომ როგორც ქრისტიანები, ქრისტიანობა ყველაზე სრული და სავსე გამოცხადება ღმერთისა, რამდენად უშლის განსხვავებული კულტურის შვილობა ადამიანს ხელს მოქცევაში. ხედველობაში მაქვს უბრალო ადამიანები, ვისაც კულტურული განსხვავება უკვე ბარიერია, რა თქმა უნდა, არავითარი კავშირი ამ კულტურულ განსხვავებებს რელიგიასთან არ აქვს, არც ერთ ქრისტიანობასთან არ აქვს. ჩვენ ვიცით, რომ ყველა ქვეყანა მიიღო ხომ ქრისტიანობა და უშუალოდ ყველა. ყველა ქვეყანას თავისი ტრადიციები აქვს, თავისი ენა აქვს, თავისი მენტალობა აქვს, მაგრამ ის იღებს ერთ რელიგიას და შეიძლება ამ ეს რელიგია იყოს გამოხვეული წესჩვეულებითად, როგორც სიტყვიერად გამოხვეული ადგილობრივი საშუალებებით, მაგრამ ეს არც არცვლის ცხადია. ახლა ეს ისე გამოვა თითქოს, აი ეს უბრალო განსხვავები რაც არის, დაუშვათ კათოლიკებსა და ჩვენ შორის განსხვავება მართლმადიდებლის სამყაროს, რომ იქ არის საფუარი, უფუარო, აქ არის საფუარი. რა განსხვავება? არავითარი. იქ თავიდანვე ასე იყო, ჩვენთან თავიდანვე ასე იყო და არავითარი წინააღმდეგობა არ იყო და ერთმანეთს საყვედურს არ ეუბნებოდნენ. ეს იყო ადგილობრივი ტრადიციით გამართლებული. მაგრამ ეს დოგმატის ხარისში არ იყო აყვანილი. იქ წვერი არ არის, ჩვენთან წვერია. დოგმატის საკითხი ეს არ არის. წვეროსნობა და უწევლობა. ამიტომ ამ კულტურაში არის შემოსილი ცხადია, როგორც ენაში. ჩვენ ბიბლიას ხო ქართულ ენაზე ვკითხულობთ. შეიძლება ვიგულისხმოთ, რომ იქ რაღაცა სწორად არ არის ზუსტად გამოხატული. იმიტომ რომ ებრაული ტექსტი სულ სხვა არის, ამბობ შეიძლება, მაგრამ არც ისე, რომ რაღაცა დავშორდეთ კატასტროფულად. მაგრამ მაინც სხვანაირია, რუსულად სხვანაირად ჟღერს, ფრანგულად სხვანაირად, ებრაულად სხვანაირად, ბერძნულად კიდე სხვანაირად. მაგრამ ეს არ არის ისეთი განსხვავება, რომელიც აი როგორც თქვენ ამბობთ, აქვს ეს მოიწერა, რომ რაღაც განსხვავებას არ არის. აი ახლა ესეთი კითხვა კიდე, ეთანხმები თუ არა ევოლუციის თეორიას დარვინისტს? თუ ეთანხმებით, როგორ ეთანხმება ბიბლიას? არ ვეთანხმები დარვინის ნამდვილად. დარვინის ვერ ეთანხმე იმ სახით, რა სახითაც გავრცელდა, თორემ თვითონ დარვინი რას ამბობდა, იცით? დარვინი ამბობდა, რომ თუ აი იმ პრიმატსა, ადამიანის მსგავს არსებასა და ადამიანს შორის ამ პერიოდის მანძილზე არ აღმოჩნდა საშუალო რგოლები, რომელიც მოგვიყვანდა ადამიანამდე, აი ეს ევოლუცია ეს არ არის? ნახტომებით ხო არ მოდის? ნელ-ნელა დღეს ეს დაემატება ესეთი ბუნებრივი შერჩევით, მერე მეორე დღეს ეს დაემატება, მოდის და ადამიანზე მოდის. ისე რომ ამ ისტორიის მანძილზე ამ ცვლილებას, ამ განსხვავებას ვერ შეამჩნევ, მაგრამ არაფერი არ აღმოჩნდა მსგავსი. რაღაცა სახება ნეანდერთალელი, ეპიტეკანტროპი ესენი, ესენი საეჭვო ზოგიერთი მუზეუმიდან დასავლეთში მოხსნილია ჰაიდელბერგელი ადამიანი და ესენი მოხსნილია როგორც ნაყალბევი. იმიტომ რომ იმ სამარხში, სადაც ჰაიდელბერგელის ჩონჩხი აღმოაჩინეს, ჩვეულებრივი ადამიანების ჩონჩხებიც იყო. ასე რომ ეს საეჭოა, სულ რამდენიმე ის არ შეიძლება, ისე სინანტროპია ეს ის. მე უფრო ფიქრობ, რომ ადამიანი რო შეიქმნა, იმის შემდეგ შეიძლება მოხდა ადამიანის დეგრადაცია. თუ სულიერი დეგრადაცია ხდება, ფიზიკური დეგრადაციას მოუძებს ამას. საუკეთესო შეიძლება, ისე როგორც აი ღვთისმეტყველებაში რა არის და მეც ამას ვიზიარებ, ის რომ თავდაპირველად იყო მონოთეიზმი,
Ეს სწორედ აი ამის ხო ადამიანის რელიგია მონოთეიზმი იყო ხო და უფლისი აღში იყო ის. არა ესე გავიდა გარეთ ქარი ქვა ეს ის ყველაფერი ღმერთებად იქცა. რაღმერთიანობა წარმოიშვა. ამიტომ საწყისი რაღმერთიანობა კი არა. არის მონოთეიზმია თავდაპირველი. თავდაპირველად სრულყოფილად შეიქმნა ადამიანი შემდეგ განიცდის დეგრადაციას. დღემდე ესე ფიზიკურ შეიძლება არ ეხება, მაგრამ ყოველთვის ყველა თაობა ამბობს, რომ დეგრადაცია, რომ მშობლები უკეთესები იყვნენ შვილებზე. ეს ცნობილი ამბავია ყველაფერი და ეს არ არის ისეთი ხელწამოსაკრავი განცდა. გრძნობს ადამიანი, რომ რაღაცა ცუდი ხდება სამყაროში და ცუდისკენ მიდის. უსრულისკენ მიდის, ნამდვილად. მაგრამ მერე რა იქნება? ეს სხვა საკითხია. არ ვიცი. მე თავზე ფიქრობ, სულ მუდამ ფიქრობ, რატომ შექმნა ღმერთმა ცხოველი, რატომ შექმნა. არ ვიცი. აი მე გეტყვით. არსებობს ორი ტიპის მეცნიერება არსებობს. მეცნიერება ახსნითი, რომელიც ხსნის რაღაცას. მაგალითად მწერი. მწერი აღწეროთ. მწერი როგორ მრავლდება, მწერი როგორ იკვებება, ის რა არის საცეცები, რა არის აი ენტომოლოგია არსებობს და მწერის ყველაფერი იციან, ყველაფერი ახსნილია, როგორ მოძრაობს, როგორ დაფრინავს. მაგრამ არსებობს მეორე მეცნიერება, გაგების მეცნიერება. ფილოსოფიური და ღვთისმეტყველური. რა არის მწერი? რა არის მწერი, როგორც ვამბობთ, რა არის ადამიანი? ადამიანი ხო არ არის არა ბიოლოგიური არსება. როგორ ინელებს საჭმელს, ეს ყველაფერი კი ცხადია, მაგრამ ამაში ხო არ არის ადამიანი? ეს საშუალებებია, რომ ადამიანის რაღაცა და არსება წარმოვიდგინოთ ვიზუალურად. ასევე ყველაფერს ახსნის მეცნიერება მწერის შესახებ. მე მწერი ავიღე, მაგრამ ნებისმიერ ცხოველზე იტყვის. მაგრამ რა არის მწერი? რა არის ცხოველი? რისთვის არის ეს სახეობა? ეს არის ღვთის ჩანაფიქრში ეს ყველაფერი, ამიტომ ეს მეცნიერება უნდა იყოს საღვთო მეცნიერება, რომ იმ ღვთისნობიერებამდე თუ ავალთ, მაშინ მივხვდებით, რომ მწერი რა საჭიროა. მაშინ არ მოუკლათ მწერს. ბუზებს ხოცავთ, იმას ხოცავთ, გვაბეზრებენ თავს. მაგრამ ხანდახან მიჩნდება აზრი, რომ როგორ კლავს, სიცოცხლეა. როგორ კლავს, რაღაც წონასწორობას არ ვუევ. ახლა ის ბუდისტები და ისინი საერთოდ ჭიანჭველასა ისე გადაივლიან, რომ არა, არ კლავენ არაფერს, რა თქმა უნდა. ხო, შეიძლება ეს გადაჭარბებულია, მაგრამ რაღაც ჩანაფიქრია, ხო? აი რა პასუხი არა მაქვს ამაზე. რატომ შექმნა? აი ეს არის. რატომ? როგორ? ადვილი გასაგებია. როგორ ფუნქციონირებს მწერის ესა თუ ის ორგანო? ვიცი. მაგრამ რატომ? რა მისიას ასრულებს წერი? იმიტომ რომ ის ჩამიბზუილოს და თავი მომაბეზროს და მე ასე ვიტკიცო ხელი, შემომაკვდეს. Ya, ya, ya.